მოგესალმები, მინდა გითხრა ორი მიზეზი თუ რატომ უნდა ვივარჯიშოთ. პირველი, ანტისტრესული საშუალებაა ძალიან მაგარი, გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები, როგორიც არის სეროტონინი, დოფამინი და მეორე, შემაერთებელი ქსოვილების ხრტილების გამაგრება, გაძლიერება ხდება, რაც ყველგან გვაქვს იდაყვებში, მხრებში, ხელებში, ფეხებში და ყველგან. ამისთვის უნდა ვივარჯიშოთ, ვიყოთ კარგ ფორმაში, რაშიც დაგვეხმარება კომპანია Fitrox-ის ჰანტელები. შეგიძლიათ დაუკავშირდეთ, შეიძინოთ და ყველგან ივარჯიშოთ. მაგალითად, მე ეხლა სოფელში ვიმყოფები, ვიმუშავე ვენახში და მოვედი ვარჯიშობ, ვაკეთებ ხრების ვარჯიშებს და მათგან ერთ-ერთს გიჩვენებთ. გავაკეთოთ ეს ვარჯიში, 4 მისვლა, 10-12 ამოწევა. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ არ გამოტოვოთ ხოლმე საინტერესო ვიდეოები ვარჯიშებზე, კვებაზე, ჯანსაღ ცხოვრებასთან დაკავშირებით. დროებით. მადლობა Fitrox.